მე ჩონგური. იყო და რა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ძლევამოსილი ხელმწიფე და ჰყავდა ერთი მზეთუნახავი ქალი. ქალს გათხოვების დრო რომ მოუვიდა, მამამ გამოაცხადა: ჩემს ასულს იმას მივათხოვებ, ვინც უკვდავების ვაშლს მომიტანსო. მიდიოდნენ მთხოვნელები უკვდავების ვაშლის მოსატანად, მაგრამ უკან აღარავინ ბრუნდებოდა. იმ სახელმწიფოში ერთი სახელგანთქმული მეჩუნგურე ცხოვრობდა. ხელმწიფის ზეთუნახავი ასული იმასაც გულში ჩავარძმოდა, მაგრამ თხოვნას ვერ ბედავდა. დიდებული ხელმწიფე უბრალო მეჩუნგურეს ქალს როგორ მომცემსო. პოლოს როგორც იქნა გაბედა, წავიდა ხელმწიფესთან და თავისი სურვილი გაუმჟღავნა. ხელმწიფე ჯერ განრისხდა: ამ გლეხმა ქალის თხოვნა როგორ გამიბედაო და თავის მოკვეთა განიზრახა, მაგრამ მერე გადაიფიქრა: ამის იცოდო მე რად დავიდო, სულ ერთია, უკვდავების ვაშლის ძველი გველეშაპი მაინც შეჭამსო. და სხვების მსგავსად ისიც უკვდავების ვაშლის მოსატანად გააგზავნა. მეჩონგურემ აიღო თავისი ჩონგური და გაუდგა გზას. ბევრი იარა, ცხრა მთა გადაიარა, ცხრა მინდორი გადალახა და მიადგა ერთი ზალი კლდის გალავანს. ეს გალავანი სწორედ უკვდავების ბაღს ერტყა გარშემო და ისეთი მაღალი იყო, რომ ქორიც ვერ გადაფრინდებოდა. შემოუარა მეჩონგურემ გალავანს ირგვლივ, მაგრამ კარი ვერ სადიპოვა. ბოლოს დაიღალა, გალავნის ძირას ჩამოჭნდა, ჩონგურზე დაუკრა და ზედ ტკვილი სიმღერა დაამღერა. სიმღერის ხმაზე მთელი თაბარი სმენად იქცა. ხეებმა ტოტები დაბლა დახარეს, ფოთლები აღარ შრიალებდნენ, ტყიდან მხეცნი გამოვიდნენ, ციდან ფრინველნი, წყარონი გაჩერდნენ და ყველა სიმღერის ჯადოსნური ჰანგით ტკბებოდა. სიმღერამ ბოლოს ქვის ყურკედელსაც სიცოცხლე მიანიჭა. ზალი კლდე გადაიხსნა და მეჩონგურეს უკვდავების ვაშლისკენ მიეცა გზა. შევიდა მეჩონგურე გალავანში და გაჰყვა ვარდ ყვავილებით მოფენილ ბილიკს. თურმე უკვდავების ხე ამ ბაღში მდგარა. ვაშლებს კი ცეცხლის მქვეველი გველეშაპი სდარაჯობდა. დაინახა გველეშაპმა მეჩონგურე, დააღო პირი და გამოქანდა მისკენ. მეჩონგურეს წასასვლელი აღარ საითაქვს. ხედავს, თავდება ამისი სიცოცხლე და მზეთუნახავის სიყვარულიცა და თავისი თავიც ოხრად რჩება. ბოლოს გულში თქვა: მოდი სიკვდილის წინ ერთხელ კიდევ დავუკრავ ჩემ ჩონგურს. ერთხელ კიდე დავამღერებ და მერე რაც მომივა, მოვივიდესო. სიმებს ნაზად შეავლო თითები, ჩამოჰკრა და ამღერდა. ისევ გაისმა საოცარი მელოდია, ისევ დადუმდნენ წყარონი და ნადირ ფრინველნი. შედგა პირდაღებული გველეშაპი, უსმენს მეჩონგურეს და თვალებით ცრემლებით ევსება. მეჩონგურემ სიმღერა დაასრულა. უკანასკნელად შეათრთოლა ჩონგურის ლარი და დაჩუმდა. დადგა გველეშაპის წინ თავდახრილი და ბედის წერას მორჩილად დაელოდა. გველეშაპმა თვალები გაახილა და მეჩონგურეს შეხედა. მერე შებრუნდა, ხიდან უკვდავების ვაშლი მოწყვიდა და გაუწოდა. მეჩონგურე შეკრთა. გველეშაპმა შიში შეამჩნია და უთხრა: ნუ გეშინია, მე აღარას გერჩი. ჩემ სიცოცხლეში ასეთი ხმა არ მსმენია და არც ესე ძლიერად დამტკვარ ვარ. აჰა, წაიღე ეს ვაშლი და ეწიე გულის საწადელს. დღეის შემდეგ კაცთა მოდგმას აღარაფერს დავუშავებ. გამოართვა მეჩონგურემ უკვდავების ვაშლი, მიუტანა ხელმწიფეს და უთხრა: დიდო ხელმწიფე, მე ჩემი მოვალეობა ამასრულე და ახლა თქვენიცით, გადაწყვიტეთ გამატანთ ქალს თუ არა. ხელმწიფე რა თქმა უნდა პირს ვერ გადავიდოდა,
გამოიყვანა თავისი ზეთუნახავი ქალი და მეჯონგურეს ჩააბარა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი